მოგახსენებთ, რომ ლანჩხუთის რაიონის სოფელ წყალწმინდაში საკუთრებაში მქონდა უკანონოდ მისაკუთრებული 6.8 ჰექტარი მიწის ნაკვეთი, რომლიდანაც ვინაიდან გავაცნობიერეთ ჩემი ჩადენილი დანაშაული, 6 ჰექტარი მიწის ნაკვეთი მასზე განთავსებული 25 კოტეჯით დაუბრუნდა და ვაჩუქე უსასყიდლოდ, როგორც უკანონოდ მისაკუთრებული სახელმწიფოს, რაზედაც განცხადებით მიმართა ლანჩხუთის პრივატიზების სამმართველოს. Ეს განცხადება კორნელი კუკულაძემ დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურორის მიხეილ ჩოგოვაძის სახელზე დაპატიმრებიდან მესამე დღეს დაწერა. Მას შემდეგ, რაც ქუთაისის საოლქო სასამართლოდან ისევ პროკურატურაში დააბრუნეს, სადაც მას უკვე ელოდებოდნენ ნოტარიუსი და ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი. კუკულაძეს იმ ქონების გაჩუქება, რასაც მთელი ცხოვრება ქმნიდა, გაუჭირდა. Imi zgamor om cheli au cancal de gansha de bizda strule bauer ședzlo. Ciuke bizgansha de bizda cera și rogurt corneli cu culadze ich seneps, mas mai ia abhazawa da ehmara. Mai ia abhazawa indro sa cartulos economici sa ministru sa armumat geneligo. Mantawi si chelit miucera sa surveli texti. Rasat gansha de bashi mi si chel na ceria da strulebs. Surveli makucem sa cu treba și sopel scalit mindashim de bare exim teli roa hectoridan. Tawito roata sa mas odzda și di quadratuli metri. Ხოლო დანარჩენი 6 ჰექტარი გადაეცეს სახელმწიფო საკუთრებაში უსასყიდლოდ. რატომ დაჩუქებინა კორნელი კუკულაძე სახელმწიფოსთვის? კორნელი კუკულაძეს უნდა კითხოთ, რატომ დაჩუქონა სახელმწიფოს კონტრაქტი? კი, კორნელი კუკულაძე აცხადებს, რომ იგი დაიჭირეს და თავისუფლების სანაცვლოდ აიძულეს. თქვენ ესწრებოდით? არა, მე რა თქმა უნდა არც დაჭერას. საოლქო პროკურატურაში. Notarius და თქვენი გწამდებით. დიახ, ჩვენ მან მოვიდა, მითხრა უნდა სახელმწიფოს ეს არის რამდენიმე წელს უკან და 2006 წელს ვინ მოვიდა? კი, თვითონ კორნელი მითხრა, რომ სახელმწიფოს სასარგებლოდ მოვს ქონებას და გაფორმდა ეს სანოტარი. კორნელი მოვიდა თუ პროკურატურის წარმომადგენელი? არა, პროკურატურის, ეხა 2006 წლის ამბები, ეხა ასე დაწრულებით მე არ მახსოვს. და არ დაინტერესდით რატომ ჩუქნის ადამიანი? მე უნდა დავინტერესებული. თქვენ დაუწერეთ ხელნაწერ, თქვენი ხელნაწერი მოს, მე როდესაც ასწავლე მე რატომ უნდა დამინტერესებულიყავი კომენტარი? არ იყო საინტერესო ადამიანი რატომ ჩუქნის? როცა გეუბნება, თქვა რომ გითხრათ ვიმემ რაღაცას ჩუქნიო, რატომ ჩუქნიო, შევეკითხე. რა თქმა უნდა, ვეკი შევეკითხე. 6 კვადრატოს თუ 6000 ჰექტარს კომონის გადასაწყვეტი. ანუ ის მაცხადებს, რომ წაართვა სახელმწიფო მქონება. Ქონების ჩუქებისთანავე კუკულაძე პატიმრობიდან გაათავისუფლეს. ერთ თვეში ლანჩხუთის რაიონული სასამართლოს მოსამართლე მარინა კიკნაძემ კორნელი კუკულაძე თაღლითობის მუხლით დამნაშავეს, ცნო და 3 წელი პირობითი სასჯელი მიუსაჯა.